სრულად კოვიდ ამბებში რომ არ ჩავიკარგოთ, ამისთვის კარგი ისტორიებს TBS-ის გუნდი თავის უნებურად გვიმზადებს და გვიზიარებს. ახალი პროდუქტის სტარტაპ საწარმოს დაფინანსების ფარგლებში პირველი საწარმო დაფინანსდა ბიზნესის და წარმატების აკადემია SDC საბურავების გასაკერ საწარმოს გააკეთებს, სადაც მეურადი საბურავების განახლება იქნება შესაძლებელი, ცხადი ავტომობილის მფლობელებისთვის. საჭირო ინფორმაციასაც შევაგროვებთ და ბიზნეს ამბებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ სტუმართან ზაზა ხუციშვილი შეფეს ბიზნესის და წარმატების აკადემიის SDS-ის დამფუძნებელი გვერდება საქმიანდლას ეთერში. ზაზა, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში თქვენ საწარმოზე მიდაკითხოთ და იდეაზე, რომელსაც პარტნიორად TBC ყავთ არჩეული და TBC მათ გადაწყვეტა, რომ თქვენთან ეთანამშრომლა, რა კონცეფციის არის და რა შეთავაზებისთვის აპირებთ, რომ ააწყოთ ეს საწარმო? პირველ რიგში ვეთქვით იმას, რომ ბიზნესი საერთოდ ჩვენ საწარმოში ყავთ. ასე ვთქვათ, ამ მიგმა თანამშრომლებმა ფინანსური სექტორის და სახელმწიფო მხარდაჭერამ მოხდა საშუალება, რომ ჩვენი საწარმო ახალი სექტორი და ახალი ენერგიით აღიქვეს. დიდი მადლობა მიაქვს TBC ბანკის, რამდენასაც მან ჩვენ მოგესმინა, უნდა აღნიშნო ისმის განყოფილება ბატონ ირაკლი გამწრელიძე, რომელმაც დიდი ყურადღებით მოგესმინა, მოგეხსენებათ, რომ საბურავი დღესდღეობით სანამ არ იქნება გამოგონილი ანტიგრავიტაციული ძრავები, მანამდე ყოველთვის შესაძლებელი იქნება. ამან მოხდა საშუალება, რომ ჩვენი საწარმო სეგმენტი ყოფილიყო ჩართული სრული სიმძლავრით, როგორც ეკოლოგიური თემებში, იმდენად რამდენადაც საბურავი დიდ ეკოლოგიასთან არის დაკავშირებული და ძირითადად ჩვენ მუშაობს საწარმო სატრანსპორტო საწითო მანქანებში. ანუ ეხა უკვე სამუშაო რეჟიმში ხართ, აი რამდენი ადამიანი არის დასაქმებული, რამდენი ადამიანი მუშაობს და დაახლოებით რა მოცულობებს აუდიხართ დღის განმავლობაში? დღესდღეობით ჩვენთან 15 ადამიანია დასაქმებული, მომსახურებით 100-მდე სატრანსპორტო საშუალებას. ჩვენ გადმოვიძეთ ევროპული გამოცდილება, რამდენადაც ის კანონის დონეზეა მიღებული, რომ საბურავების 40% უნდა იყოს აღდგენილი და უკან დაბრუნებული ხმარებაში. ეს შეღავათებს აძლევს როგორც ეკონომიური თვალსაზრისით, ისე ეკოლოგიური თვალსაზრისით. და ჩვენი გუნდი ყველანაირად ცდილობს, რომ საქართველოში ეს კულტურა დამკვიდროს. ბატონო, საბურავების შეკეთება ხდებოდა ისდაც, აი თქვენს უკან ხედავ კადრში დანადგარებს, აი რა სისტემაზე არის საუბარი, თქვენი საწარმო რითია გამორჩეული გარდა იმ თქვათ ყველასთვის ნაცნობი მომსახურებისა, როდესაც ავტომობილის საბურავების შეკეთებას ვახდენთ ხოლმე, აი რა მასშტაბზე გვაქვს საუბარი და რა პრინციპი არის თქვენ შემთხვევაში განსხვავებული? კარგად რომ იყოს გასაგები, ახლა მე გეტყვი გამოცდილებას მაგალითად გერმანიის და საფრანგეთის. ქალაქის სატრანსპორტო საშუალებები ავტობუსების მოხდელობაში მოთხოვნის მიხედვით 40% არის აუცილებელი, რომ საბურავის პროტექტორი იქნეს აღდგენილი და ექსპლუატაციაში დაბრუნებული. ეს წარმოიდგინეთ, დღეში საბურავიდან გამოყოფილი გამონაბოლქვი, ან სეთის მწერი შეადგენს 12 ტონამდე, რაც საქართველოში საბურავი მუშაობს. მთელი ქვეყნის მასშტაბით მოცულობაზე ვსაუბრობთ ახლა? რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე, ეს არის ყველაზე ტოქსიკური გამონაბოლქვი, რომელიც მძიმეა და ჰაერში რჩება. ევროპული სტანდარტის მაგალითად 5-6 მმ სვეტის შემდეგ საბურავის ექსპლუატაცია არ შეიძლება. ჩვენ კიდევ ყველანაირად ვცდილობთ, რომ პროტექტორის აღდგენა გვაძლევს საშუალებას, რომ საბურავი ყოველთვის იყოს იმ სტანდარტში, რასაც ევროპა. ანუ რეალურად ეს არ არის გახიტკლიან დაზიანებული საბურავის აღდგენა საუბარი, ბუნებრივად გაცვეთილი საბურავის აღდგენაზეა საუბარი და შემდეგ თუ არსებობს თქვა მონაცემიდან თუ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ, აი აღდგენილი საბურავი რამდენი ხანი არის ექსპლუატაციაში მისაღები, ან რამდენი ხანი შეიძლება იგივე აღდგენილი საბურავის გამოყენება და რამდენი აქვს შეფარდება მას ახალ საბურავთან, თქვა საექსპლუატაციო ვადასთან შედარებით? კარკასის გმირებიდან გამომდინარე, როდესაც საბურავს ჩვენ ახალ პროტექტორს ვაკავს, ახლა ჩვენი პარტნიორები არიან
Germania, Bułgaria, Საფრანგეთი. Ასე გამომდინარე, ჩვენი პროდუქცია რასაც ჩვენ ვაკრავთ, იმდენად არის ციანიერი პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ 100%-იანი აღდგენა ხდება, თუ საშუალებას გვაძლევს კარკასის მდგომარეობა. სწორედ ძირითადი პროტესტორი იგივე გარბენის საშუალებას აძლევს საბურავს, რასაც აბსოლუტურად ახალი. ასეთან გამომდინარე, თორსი შეიძლება და სამაგერ რა დანახარჯი არის ეს თქვათ მომხმარებლისათვის, ანუ ახალი საბურავის და აღდგენილი საბურავის დანახარჯების შეფარდება რო გავაკეთოთ. მოდი ერთ საკითხს დავაზუსტოთ, რომ ჩვენ ძირითადად მისვლით სატვირთო მანქანებზე და ჩვენი სეგმენტი არის სატვირთო სექტორი, ეს მოგახსენებთ, რომ თითქოს ავტომობილზე მინიმუმ 10 საბურავია, ეს ფინანსურად საკმაოდ სოლიდური სახაა ორგანიზაციები. ეს ორგანიზაციები, ვისაც ჩვენ ვერსახურებით, ჩვენი მომსახურები პრაქტიკულად 50%-იან შეღავას იძლევენ საბურავების შემდეგ. აქ მინდა კიდევ ერთი დავამატო, როგორც საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საწარმოსექტორში საბურავების აღდგენა ხდება, ვამატებთ კიდევ პროგრამული უზრუნველყოფას საბურავების მასის შესახებ. ჩვენ საწარმოში ვაპირებთ CDC ბანკთან ერთად, აი ერთად გამოსულეთ ეს პროექტი, და პილოტ პროექტი უნდა წავუშვათ ჩვენ საწარმოში საბურავების დიგიტალიზაცია. ანუ ეს რას გულისხმობს? ეს რას გულისხმობს? საბურავების ისტორიის არსებობა ციფრულ სამყაროში, მისი წარმოშობა, მისი მოძრაობა ქვეყანაში შემოსვლა, ექსპლუატაციის ფადიანობის განსაზღვრა, აგრიციანობა და საბურავო ჯამში ჩვენი პროექტი დიდ ინტერესს უნდა წარმოადგენდეს, როგორც ეკოლოგიური კულტურით, ისე სახელმწიფოებრივი და რატომ ნებისმიერი საბურავი ჩვენი პროექტში მოხვედრილი, შეიძლება აღრიცხოს ვინ გადააგდო, ვინ არასწორედ ექსპლუატაციაში გამოიყენა, ანუ და მიდივართ იმ რესურსებამდე, რომ შესაძლებელია სახელმწიფო შექმნება საალკო ინფორმაცია რა რაოდენობის საბურავი შეიძლება მეორადაც გადამუშავდეს და იქნეს მინიმუმ 14. განსაკუთრებით საინტერესო ეს რესურსი იმ ფონზე ხდება, როცა საქართველოში აი ნარჩენების თქვა მართვასთან დაკავშირებით სპეციალური კანონმდებლობა ევროკავშირის დირექტივით და რეკომენდაციით, რაც ქვეყანაში მოქმედებაში შედის, უკვე აი აქედან გამომდინარე მეტ თქვა ინფორმაციას მისცემს, როგორც ამ მიმართულებით მომუშავე სახელმწიფო თქვა სტრუქტურებს თუ შემგროვებელ იმ ერთგვარ კომპანიებს, რომლებიც ამ შეგროვების ნაწილში იქნებიან ვალდებულები, რომ რაღაც სეპარირება გაუკეთონ ამ მიმართულებას. აბსოლუტურად ეთანხმებით. პრაქტიკულად ჩვენ ინტენსიურად დიდიწლები ამ თემებს გამოვლენები და მოგახსენებთ, რომ დღემდე გადაუჭრელი პრობლემაა, ალბათ ბევრ ჩვენთან უნახია საქართველოში საბურავების გადაყენის საბურავების ბორები და სახელმწიფო მარკის საწაიყოს, როგორ ჩვენი პროგრამა საშუალებას მისცემს, რომ მიიქცეთ ბაზები. ბაზები ნიშნავს მოდლეულის რაოდენობა, რომელზეც შეიძლება შემდგომი საწარმოების განვითარება. ეს არის მეორადი გადამუშავების საწარმოების და ეს საიდანაც მივიდეთ პროდუქცია, რომელიც ისე ქვეყანას გამოადგება. კიდევ ერთ რამეს უნდა დავუსვა ხაზი, დიდად მადლობლები ვართ ფინანსური და სახელმწიფო მხარდაჭერისა ბიზნესისათვის და მოხმარულები ვართ იმისა, რომ ამ პანდემიის სიტუაციამ ქვეყანას დაგვანახა, რომ ადგილობრივი საწარმოების განვითარება, ადგილობრივი მრეწველობის განვითარება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე საექსპორტო. ეს ეტაპი ალბათ ჩვენმა ქვეყანამ გაიარა, რომ ვაჭრობით გეშვება ფული და ახლა უკვე შევმიდივართ შემდეგ ეტაპზე, როდესაც უკვე ადგილობრივი წარმოებები უნდა განვავითარო და ეკონომიური მაჩვენებლები ალბათ უფრო მაღლა დადგება. ეს ორი ერთმანეთს არ გამორიცხავს და იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი წარმოება იქნება მათ შორის საქართველოში. მადლობა ძალიან დიდი და წარმატებას გისურვებთ, იმიტომ რომ სასახად მნიშვნელოვანია ნამდვილად ადგილობრივი წარმოების განვითარება და ისეთი მაგალითები, რომელიც ამ შემთხვევაში თქვენი კომპანიის სახით ძალიან დიდი სიამოვნებით გაუზიარეთ საქმიან მაყურებელს. მადლობა ბატონო ზაზა ხუციშვილი, შეპსე ბიზნესის და წარმატების აკადემიის CDC-ის დამფუძნებელი იყო საქმიან დილის სტუმარი.